თანამედროვე ქართული თეატრის კვლევის ცენტრმა პრეზენტაცია ქართული თეატრი 2016 გამართა, რომელზეც წარმატებული თეატრების ხელმძღვანელები, მსახიობები და რეჟისორები გამოვლინდა. კრიტიკოსთა საერთაშორისო ასოციაცია და ქართული თეატრის კვლევის ცენტრმა ნომინაციაში საუკეთესო სცენოგრაფია კოსტუმი 2016 ფოთის თეატრში შესრულებული სცენოგრაფიასა და კოსტუმირებისათვის სპექტაკლისთვის ხალხის მტერი თამარ ოხიკიანი დააჯილდოვა. ასევე ფოთის რეგიონული თეატრების საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის გუნდი ნომინაციაში თეატრის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის გამარჯვებულად დაასახელა. განსხვავება, რომ გითხრათ, რომ სპექტაკლებს შორის არის რეგიონის თეატრებს და დედაქალაქის თეატრებს შორის, თქო, მოვიტყუები, იმიტომ რომ რეგიონებშიც იქნება ძალიან საინტერესო სპექტაკლები. სერიოზულ კონკურენციას რეგიონის თეატრები თავისი მხატვრული პროდუქციით უწევს დედაქალაქის თეატრებს. ლიდერი თეატრები, თუ გაინტერესებთ, გეტყვით, ეს არის ფოთის თეატრი, ქუთაისის თეატრი, გორის თეატრი, ოზურგეთის თეატრი, რომლებიც ფუნქციონირებენ. ეს კვლევა ძალიან მნიშვნელოვანი არის თითეული ადამიანისთვის, ვის თეატრში მოღვაწეობს და თავისი სიცოცხლე დაუკავშირა თეატრს. რეალურად დღეს დასახელდა სუყელა ის გამარჯვებული სპექტაკლი, რეჟისორი, მსახიობი, სცენოგრაფი და ის გუნდი, რომელიც უფრო პროდუქტიული იყო 2016 წელს. Და მე ვულოცავ ყველას, ვულოცავ ფოთის თეატრს, ვულოცავ თამარ ოხიკიანს, რომელიც არის გამარჯვებული სცენოგრაფი სპექტაკლისა ხალხის მტერი, ვულოცავ მთელს ჯგუფს, რომლებიც მუშაობდნენ ამ სპექტაკლზე, და ვულოცავ ფესტივალის გუნდს, რომელმაც მიიღო კიდევ ერთი ჯილდო. Да, იმედი მაქვს, რომ ეს გუნდი კიდევ უფრო, როგორც თეატრის, ისე ფესტივალის ბორდი, კიდევ უფრო მომდომებულად ჩაატარებს 2017 წელს. საქართველოს 42 თეატრში 228 სპექტაკლი დაიდგა. კვლევის მიხედვით, ეს მაჩვენებელი ყოველ წელს იზრდება.